ბიჭები არასდროს ტირიან. ნებისმიერ ადამიანს სქესის განურჩევლად აქვს ემოციების გამოხატვის უფლება. სირცხვილია, რას იტყვის ხალხი? ნუ მოусმენ რას იტყვის ხალხი, ეს შენი ცხოვრებაა, გადაწყვეტილებებს შენ იღებ. საქართველოში ვერაფერს მიაღწევ. მთავარი მონდომება და მიზნისკენ სწრაფვაა. ქალი ვერასდროს მართავს ისე კარგად ავტომობილს, როგორც მამაკაცი. გენდერს მნიშვნელობა არ აქვს. ვინც როკს უსმენს, სატანისტია. გემოვნებაზე არ დაობენ. ქალი უნდა იყოს მაღალი და გამხდარი. სილამაზეს სტანდარტები არ აქვს. მამაკაცები სამსახურში, ქალები სამზარეულოში. ქალის ვალდებულება დიასახლისად ყოფნა არ არის. ბავშვის აღზრდა მხოლოდ დედის საქმეა. ბავშვის აღზრდაში მონაწილეობა მამამაც უნდა მიიღოს. ბრენდი აცვია, მაგარი ტიპია. ჩაცმულობა არ განსაზღვრავს ადამიანობას. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირია და რა უნდა გააკეთოს? შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს.